ძველი ცუდი რომ იყო, აი წინა ხელისუფლების ბნელი და უკუნურობი. მაშინ ივანიშვილმა შემოგვითხოვა რომ ბადრი პატაკაჩვილის ფული წაართვითო. ეგეთი ადამიანები ყველაზე მტკივნეულად ამაზე რეაგირებენ. ეგეთ შეგულისხმობდა მდიდარ ადამიანებს ალბათ. ზუსტად ამ ფილოსოფიით ცხოვრობს დღესაც. თავისუფლება არ ეზომება არც 20,000 ლარად, არც 50,000 ლარად, არც საზღვრისკვეთის აკრძალვით. თავისუფლებას აქვს სხვა ფასი, მაგრამ ის ამას ვეღარ გაიგებს ვეღარადროს. მაგასაკში ადამიანები აღარ იცვლებიან. აი ეს არის ჩემი საკითხი. შეულებრივი ცირკი, არანაირი საგამოძიებო კომისია არ არსებობს, საქართველოს პარლამენტი არ ყავს. თუ რამის გამოძიება უნდა და 15 წლიანი ხანდაზმული ბიჭვა და ყველა საქმეზე გასული, აქამდე გამოეძიებინა. არანაირად არ საბუთდება იმის აუცილებლობა, რომ საერთოდ აღკვეთი ღონისძიება ყოფილიყო მოყენებული და პლუს ამას ოქროაშვილთან მიმართებაში დაემატა ისიც რომ საზღვრის კვეთის აკრძალვა მოითხოვეს და სასამართლომ ესეც დააკმაყოფილა. მაშინ, როდესაც მოგეხსენებათ ახლა და თვითონ მიახსენა ბრალდების ხარებ რომ ირაკლი ოქროაშვილის მიმართ 2004 წლის ფაქტთან დაკავშირებით 5-6 წელია მიმდინარეობს დღეს სასამართლოში არსებითი განხილვა საქმისა, სადაც 8 წლამდე ითვალისწინებს ეს მუხლი თავისუფლების აღკვეთას. ამ პერიოდში უამრავჯერ დატოვა მან ქვეყნის საზღვრები და ჩამოვიდა ისევ საქართველოში და ამ ძიმე მუხლის შიშით თქვათ არ დაუტოვებია საქართველო და ხო აბსურდია ახლა 1 წლამდე ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას ეს მუხლი ალტერნატივის სახით ჯარიმაც აქვს და ასაბუთო ასეთ ვითარებაში რომ შეიძლება წავიდეს და აღარ ჩამოვიდეს სასჯელის შიშითო, ნუ ახლა რამდენი დასაბუთებულია მაყურებელმა გააკეთოს დასკვნა. მოსამ შემთხვევაში არსებობდა საფრთხეები ბუნებრივია, ჩვენ შემდგომობაში დავასაბუთეთ როგორც ახალგაზრდების ჩადენის საფრთხე, ასევე მიმაგვის საფრთხე. ეს საფრთხეები რაოდენობითაც არსებობდა. შესაბამისი კონკრეტული საკითხი აქედან გამომდინარე იქნა მიჩნეული. აქედან გამომდინარე მიგვაჩნია, რომ ეს საფრთხეები თავისთავად არსებობს მიმაგვის საფრთხესთან მიმართებით განსაკუთრებით. ამ შემთხვევაში და ეს კონკრეტული საფრთხე რო იქნას აცილებული, ამისთვის აუცილებელი კონკრეტული ზომები იქნას მიღებული. კანონმდებლობა ჩვენ გვაგზავნებს უფლებას გამოვიყენოთ კონკრეტული სახე, როგორც აღკვეთის ღონისძიების, ასევე მოვითხოვოთ დამატებით ღონისძიების სახე. ეს იყო ამ შემთხვევაში სახელმწიფო საზღვრის გადაკვეთის საკრძალვა, რაც ვფიქრობთ, რომ უზრუნველყოფს ბრალდებულის სათანადო ქცევას.